მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. საყუნეთი, ჭაჭარაქი, მინაძე, აწყური, წირა, გიორგი წმინდა, ვალე, კლდე. დღეს ახალციხე და კიდევ რამოდენიმე სოფელი დაისეტყვა. როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, სეტყვა დიდი ხანი არ გაგრძელებულა, თუმცა ნათესები მაინც დააზიანა. საპირისპიროს გვეუბნებიან ახალციხის მერიაში. მათი ინფორმაციით, სეტყვას ზარალი არ მიუყენებია. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, უამინდობა საქართველოში ხვალამდე გაგრძელდება. წალკის მუნიციპალიტეტის სოფელ კოხტის გზა რეაბილიტაციის შემდეგ რამოდენიმე თვეში დაზიანდა. ჩვენი რედაქცია წლებია მუშაობს აღნიშნულ საკითხზე. მიუხედავად ბევრი დაპირებისა, პრობლემა მაინც მოუგვარებელია. საკითხზე ჩვენი ჟურნალისტი ლამუნა ირემაშვილი ადგილზე მუშაობდა. წალკაში სოფელ კოხტაში გზა ისევ დაზიანებულია. მოსახლეობა მის მოწესრიგებას წლებია ითხოვს, თუმცა უშედეგოდ. რედაქცია ამ თემაზე წლებია მუშაობს და მოსახლეობის თხოვნით არაერთხელ გავაშუქეთ მათი პრობლემები. წალკაში სოფელ კოხტაში მისასვლელი გზა 2021 წლის ნოემბერში დაიგო. გზის ასფალტბეტონის საფარის მოწყობისთვის მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. ტენდერში გამარჯვებულ კომპანია აკას დაზიანებული გზის აღდგენის ვალდებულებაც გააჩნდა. გზის დაგებიდან მალევე დაახლოებით ერთ წელში, 2022 წლის ზაფხულში გზის საფარი კვლავ შესაკეთებელი გახდა. მაშინ კომპანიაში ჩვენს რედაქციას გზის დაზიანების მიზეზად უხვი ნალექი და სატვირთო მანქანების ხშირი გადაადგილება დაუსახელეს. ადგილობრივი მოსახლეობა გვეუბნებოდა, რომ გზაზე სატვირთო ავტომობილები კარიერიდან მოპოვებულ მასალას ინტენსიურად ეზიდებოდნენ. ასევე გზის გასწვრივ არ იყო მოწყობილი სანიაღვრე სისტემაც. ქმნის როგორ არის მისაბა დამგრეული გზა არის და ნუ პრობლემატური გზა არის რა გასავლელათაც და რთულია, იმიტომ რომ როცა ტრასა არის უცებ ისეთი მომენტი იქნება, ავარიული სიტუაცია იქნება, ანუ რა არ ვარგა ტრასები, უნდა დაიმტრა, არ ვარგა. ნუ რა თქმა უნდა უხარისხობის გამო გაფუჭებულია ეს გზა, იმიტომ რომ ერთი წლის გზა არ არის, რაც გაკეთებული არის უკვე და უკვე ფაქტის სახეზეა რომ ეს გზა აღარ ვარგა უკვე. სოფელ კოხტის გზის რეაბილიტაციას მოსახლეობა მომდევნო წლებშიც ითხოვდა. ჩვენი რედაქცია წლებია მოუგვარებელი პრობლემის გასაშუქებლად სოფელ კოხტაში 2024 წელსაც მოსახლეობის თხოვნით ჩავიდა. წალკის მუნიციპალიტეტის მერის მაშინდელი მოადგილე ანზორ ხინიკაძე 2024 წელსაც გზის დაზიანების სავარაუდო მიზეზად სატვირთო მანქანების ხშირ მოძრაობას ასახელებდა, რამაც კოხტის გზის გადატვირთვა და ზედაპირის მოშლა გამოიწვია. 2021 წელს მოეწყო ასფალტის საფარით და დაიხარჯა მილიონამდე ლარი. ჰქონდა კომპანიასთან ჩვენ არაერთხელ კომუნიკაცია, მივიღეთ წერილობითი შეტყობინებაც, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე აღნიშნული კომპანია გათვალისწინებულ ვადაში მიმდინარე წლის დეკემბრამდე გააკეთებს რეაბილიტაციას. ამ ინტერვიუდან 2 წლის შემდეგ კოხტას გზაზე ვითარება უცვლელია. ჩვენ ვიდეოკადრები რამდენიმე დღის წინ გადავიღეთ. ვესაუბრეთ ადგილობრივებსაც. იზოლდა ოსიპოვას სახლი სოფელ კოხტაში აქვს. ამბობს, რომ გზის პრობლემა არ მოგვარდა. კოხტაში ცხოვრობ, გზა არ არის არც ქუჩაში, არც ცენტრალური არ არის, ნორმალურია, არ იცი. ორი წელი გელოდებით ამ გზის ამბავზე. თქვენ ხედავთ და ჩვენ ვხედავთ. გააკეთეს პირდებია გამაკეთებული და არ ვიცი. ელემენტარული რა სამოძრაო გზა არა სამსოფელს. ჩვენ კვლავ დაუკავშირდით კომპანია აკას დირექტორს, რომელმაც ეს გზა სახელმწიფოს დაკვეთით 2021 წელს ააშენა. ამირან კეკელიამ კითხვებზე არ გვიპასუხა და მერიაში გადაგვამისამართა. ჩვენ წალკის მუნიციპალიტეტის მერის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელსაც დაუკავშირდით. გვაინტერესებდა როდის და რა ვადაში მოწესრიგდება სოფელ კოხტის გზა. დაგვპირდა, რომ თავად დაგვირეკავდა, თუმცა აღარ დაგვკავშირებია. ასევე დაუკავშირდით წალკის მერს ილია საბაძეს, მაგრამ მან ტელეფონი გაგვითიშა. ვინ მოიპოვებს და უწევს ტრანსპორტირებას ინერტულ მასალას კოხტის გზის გავლით, ამ თემაზე რედაქცია კვლავ აგრძელებს მუშაობას. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ორშაბათამდე.